ჭახის წინააღმდეგ წარმოება იწყება ცოტა ფოთოლი ამაზე მოზრდილი უნდა იყოს და 3-4 ფოთოლი ამ დონეზე უნდა იყოს ჩამოყალიბებული და უკვე ბუნებრივი პირობების ხერს უწყობს და მცენარეს ხერს უწყობს, რომ იქ ჩამოყალიბდეს ჭახის გამოძრავი სოკო. ყველაზე ცუდი ჭრახთან და ნაცართან ბრძოლის პერიოდში არის ის, რომ ყოველთვის უნდა გააკეთო პრევენციური მიზნით სწავლობა. თუ თქვენ დაგემართათ და თქვენს ვენას დაემართა ჭრახი, უკვე დაგვიანებულია იქ წამლის ჩარევა, უკვე რაღაც პროცენტი დაზიანებულია და თუ სიმპტომების გამოჩენის შემდეგ დაასხავთ ამათუ იმ პრეპარატს, გააჩერებს, მაგრამ დაზიანებულს უკვე აღარაფერს ვეღარ უშვებით. ამიტომ ჭრახს და ნაცარზე ყოველთვის გარკვეული ინტერვალებით უნდა მოხდეს სწავლება, რათა მცენარე დაცული იყოს ყველა იმ პერიოდში, ყველა იმ რისკისგან, რაც ამ ბუნებრივი პირობების შემყურე მცენარეს ემუქრება. ჭრახის სწავლება აგრეთვე რამოდენიმე პრეპარატის მიმდინარეობს, ყველა კომპანია სხვადასხვა აქვს, რომელიც თქვენ მოგწონთ ის გამოიყენეთ, თქვენი გადასაწყვეტია. ვაზის ჭრაქისთვის იდეალური პირობები არის შემდეგი. თვითონ ეს სოკო ვითარდება დაახლოებით 11 გრადუსიდან, როდესაც დღეღამური ტემპერატურა არის და ტენიანობა უნდა იყოს 85 გრადუსზე მეტი. ამასთანავე აუცილებელი მოთხოვნაა, რომ ამ ტენიანობის დროს წყალი წვიმა იყოს და უბრალოდ ტენიანი არ იყოს გარემო. ყველაზე იდეალურად ჭრაქი ვითარდება 18-დან 25-30 გრადუსის შუალედებში. 30 გრადუსის შემდეგ, 33 გრადუსის შემდეგ ჭრაქის სოკო წვეთს ყველანაირი განვითარებას, ასე რომ მაგ დროს შეგვიძლია არ ვიხმაროთ კონკრეტული პრეპარატი. ვაზის ჭრაქისთვის იდეალური პირობებია დაახლოებით 18-25-30 გრადუსი ტემპერატურა და 85 გრადუსი ტენიანობა ჰაერში. რადოსაც ვითარდება სოკო, ჭრაქის გამომწვევი სოკო და შემდეგ აზიანებს სცენარეს. ყველაზე ცუდი არის ის, რომ ჭრაქის გამოჩენა ფოთოლზე ხდება 3-4 დღის შემდეგ, ასე რომ ჩვენ უკვე დაგვიანებული გვაქვს სხვადასხვა წამლობები. ამიტომ, როგორც წინაზე აღვნიშნე, კარგია სხვადასხვა პრეპარატების ეტაპობრივად გამოყენება თავის დაზღვევის მიზნით, რომ ამა თუ იმ ამინდის გამო არ დაემართოს ჩვენს ვენას ჭრაქი. ყველაზე კარგი თანამედროვე მეთოდი არის კონდეს ჩვენს ვენახში თანამედროვე მეტეოსადგური, რომელიც დეტალურად პისერად მოგვაწვდის ინფორმაციას ჩვენი ვენახის გარშემო არსებულ ბუნებრივ მდგომარეობაზე. რადოსაც ჩვენ შეგვიძლია პისერად მივიღოთ გადაწყვეტილება და ამით ვიხემძღვანეროთ. თუ ჩვენ არ გვაქვს მეტეოსადგური, უკვე გვიწევს გაწერილი პროგრამით წამლობების ჩატარება, რათა უბრალოდ თავი დავიზღვიოთ და დავიცვათ ჭრაქისგან. ჭრაქის შემდეგ დაახლოებით იგივე მონაცემების მქონე დაავადება არის ნაცარი, რომელიც შედარებით გვიან იწყებს ვენახის ზიანს, დაახლოებით მაისის შუა რიცხვებიდან, მაისის ბოლოდან აქტუალური ხდება ნაცრის წინააღმდეგ ბრძოლა. აქაც დაახლოებით იგივე პირობებია საკმარისი, რომ ნაცარი დაემართოს: მაღალი ტენიანობა, მაღალი საშუალო ტემპერატურა და ჭრაქისგან განსხვავებით ყველაზე ცუდი აქ ნაცარს ის, რომ ის აზიანებს მტევანს. ჭრაქი იშვიათად არის მტევნის დამაზიანებელი, ძირითადად აზიანებს ფოთორს, ყლორტს, მაგრამ ნაცარი პირდაპირ მიმართულია მტევნისკენ, რაც იწვევს შემდეგ პრობლემას. ნაცარი გადაეკვრება მარცვლებს, მას ამაგრებს, ახმოს და ტევნის განვითარებისას, როდესაც მარცვალი იზრდება, ყალიბდება, ხდება მისი გახეთქვა, უკვე მას აღარ აქვს იმის საშუალება, რომ გაიზარდოს ბუნებრივად. ხდება გახეთქვა და გახეთქილ მარცვალში უკვე ვითარდება სხვადასხვა დაავადებები, სხვადასხვა სოკოები და ის იწვევს მის დალპობას, მის გაფუჭებას და ამიტომ ნაცარი საკმაოდ საშიში დაავადება, როგორც ჭრაქი მევენახეებისთვის და ვენახში. ჭრაქსაც, ნაცარსაც ზუსტად იგივე მიმართულებით და იგივე პრინციპით ჭირდება ბრძოლა,
პრევენციის მიზნით ჯობია რომ არ დაგვიმართოს, თავი დავიზღიოთ, სხვადასხვა პრეპარატები ვიხმაროთ და მე შვიდად ვიყოთ, რომ ჩვენ მოსავალს არაფერი დაემართება. Ну, კიდევ ერთხელ ვიძახი, თუ მეტეოსადგურის საშუალება გვაქვს, კიდე უფრო მარტივია ამის განხორციელება, თუ არ გვაქვს გარკვეული გაწერილი გეგმით უნდა ვიხმძღვანეროთ. არის პრეპარატები, რომლებიც კონტაქტურია, რომელსაც უშუალოდ დაავადების გაჩენის მომენტში უნდა მოხდეს მისი შეტანა, ანუ გაჩენამდე რამოდენიმე დღით ადრე, და არის სისტემური სახის პრეპარატები, რომლებიც ძირითადად მცენარეში დაახლოებით 2 კვირიდან 3 კვირამდე გვაძლევენ იმის საშუალებას, რომ დავიცვათ მცენარე, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ დამოკიდებულია ამინდზე, გარემო პირობებზე, თუ იყო იდეალური პირობები ნაცრის და ჭაქის გაჩენის, ეს 2 კვირა და 3 კვირა შეუძლია ჩამოვიყვანოთ და ყოველ კვირაში ერთხელ ეს პრეპარატი ვიხმაროთ, რადგან თავი დავიზღვიოთ. ჭრაქის და ნაცრის გავრცელების ძირითადი პერიოდი არის აპრილის შუა რიცხვებიდან ივლისის შუა რიცხვებამდე. ამ პერიოდში სულ არის რისკი, რომ ან ერთი ან მეორე დაემართოს ჩვენს ვენახს, ხოლო რაც შეეხება ყუზნის ჭიას, ეს არის დაახლოებით მაისის შუა რიცხვებიდან მაისის ბოლოდან პირველი წამლობა, 2 კვირის მერე მეორე წამლობა და დაახლოებით 3 კვირის მერე მესამე წამლობა. ეს არის ყვავილობამდე, ისრიმების პერიოდში და უკვე სიმწიფეში შედის ტევანი პერიოდები. თუ პირველ ორ წამლობას ჩვენ დროულად ჩავატარებთ, მესამე წამლობა უკვე აღარ იქნება საჭირო. წამლობები დაგეგმა კიდევ დამოკიდებულია ჩვენი ვაზის, ჩვენი რომელი ჯიში გვაქვს, მისი ბიოლოგიურ თვისებებზე. არის დაუშვათ მაგალითად თავიღოთ ქაწითელი, რომელიც სტანდარტულად ყველა დაავადების მხრივაც სტანდარტულად რეზისტენტულია, არ არის იოლად მისაღწევი ამა თუ იმ დაავადებისთვის, ამიტომ შედარებით მარტივად შეუძლია მასთან ბრძოლა. მაგრამ არიან სხვადასხვა ჯიშები, რომლებიც აქ ძალიან მიდრეკილები არიან, დაუშვათ ჭრაქის მიმართ მიდრეკილები არიან, ნაცრის მიმართ. საქართველოში გვაქვს რამოდენიმე გავრცელებული ასეთი ჯიში, მაგალითად ნაცრის მიმართ არის მიდრეკილი ხიხვი, გორული მწვანე, ეს ორი ყველაზე ცნობილი და ყველაზე გავრცელებული ჯიშებია, და ჭრაქის მიმართ არის ჩინური საკმაოდ სუსტი. ამიტომ ჩვენ როდესაც ვადგენთ ჩვენი წამლობების და ჩვენი მოქმედებების გეგმას, გავითვალისწინოთ ამა თუ იმ ჯიშის თვისებები. შეიძლება მაგალითად ხიხვის მიმართ შედარებით 1:17 წამლობა ჩავატაროთ ნაცრის წინააღმდეგ და ჩინურის შემთხვევაში ჩავატაროთ 1:17 წამლობა ჭრაქის წინააღმდეგ. ან ამ დაავადებებს უფრო უფრთხილდება და უფრო ძლიერი დოზები გავაკეთოთ წამლობის დროს.